მოცემული გვაქვს ასეთი გამოსახულება 64-ს გამოკლებული 31. მოდი დააპაუზეთ ვიდეო და სადაც თქვენთან შეასრულოთ ჯერ ეს გამოსახულება, ეს მაგალითი. მოდი გავიაზროთ, იმედიათ სადეთ. მოდი გავიაზროთ ჯერ რას ნიშნავს საერთოდ 64 მინუს 31. რას ნიშნავს 64-ში ეს 6-იანი? ეს ნიშნავს 6 ათეულს, ხო? ათეული. კარგი. ხოლო ეს 4-იანი ნიშნავს 4 ერთეულს. 4 ერთეული. ერთეული. ახლა ამ 4-იანის წარმოსადგენად აქ გვაქვს 4 ცალი რაღაც კუბიკი. ანუ 4 ერთეული, ესე იგი 1 2 3 და 4 ერთეული გვაქვს. ეს არის 4 ერთეული. ხოლო 6 ათეულისთვის გვაქვს აი ეს სტრიქონები კუბიკების. 1 2 3 4 5 და 6. 6 სტრიქონი. თითო სტრიქონში შედის 10 კუბიკი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. ესე იგი 6 ცალი ათეული არის ეს. ეს არის, მოდი ეგ ვერზე დავწერ, 6 ათეული. ახლა მე მინდა რომ ავიღო და აი 1 ერთეული მოვაკლო ამ, ანუ ვაკლებთ ხო, 1 ერთეული მოვაკლო ამ 4 ერთეულს. ესე იგი, თუ გადავხაზე, მოვაშორე ეს 1 ერთეული, რამდენი დამრჩება? 1, 2 და 3. ესე იგი, მე ახლა დამრჩა 3 ერთეული. ამიტომ 4 - 1 არის 3. ცოტა პროუკეთეს 3-ს დავწერ. ხოლო რაც შეიძლება ახლა 3 ათეულს. მე მინდა რომ 3 ათეული, მოდი ესე ფერს გადავაკეთებ კარგად, აი ესე, ეს 3 ათეული მაქვს. რომელიც მინდა რომ მოვაშორო ამ 6 ათეულიდან, ანუ სულ 6 ათეულია უფრო სწორად რომ ვთქვათ და ამათგან 3 მინდა რომ მოვაშორო, წავიღო. მაშინ ეს იქნება 1, ეს იქნება 2 და ეს იქნება 3. ესე იგი, ეს 3 ათეული აღარ გვაქვს, მოვაშორეთ. რამდენი დაგვრჩა? დაგვრჩა 1, 2 და 3. ესე იგი, 6 - 3 არის 3. და გამოდის რომ 64-ს გამოკლებული 31, თურმე უდრის 33-ს.